პროექტი დედოფალი ლიკა ყაზბეგის პატრონაჟი თბილისში უკვე მესამე წელია ტარდება. წლევანდელ წელს პროექტს მეც შეუერთდი. დღევანდელ გადაცემაში შანსი გაქვთ დაესწროთ ერთ-ერთ ფოტოსესიას, რომელიც რეტრო ატელიეში გამართება. ლიკა ყაზბეგის ორგანიზებით პროექტი დედოფალი რამდენიმე კვირაში უკვე მესამედ გამართება. არც წლევანდელი წელია გამონაკლისი და მასში საზოგადოებისთვის ცნობადი სახეები მიიღებენ მონაწილეობას და ასევე ლიკა ყაზბეგის სამოდელო სააგენტოს საუკეთესო მოდელები. ლიკა, როგორ მშვენიერ პატარასთან ერთად ხარ? ეს ვისი ბაია? ეს არის ჩემი უფროსი დის, შვილიშვილი თაია, რომელიც პირველად გამოდის პოდიუმზე. ისეთ უჩვეულო ამპლუაშია, რომ ცოტა შევაწუხეთ, ამდენი ფოტოსესია იქნება, მარა უშავს. ლიკა, რას გპირდები წლევანდელ ესეთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებ და რას პირდები საზოგადოებას? საზოგადოებას პირდები ახალ ულამაზეს კოლექციას, ახალ სახეებს. ყოველ წელს გამომყავს ახალი სახეები, ახალი პერსონები, რომლებიც დაამშვენებენ პოდიუმს, და პირდები იმას, რომ ძალიან საინტერესო ფესტივალში ვიღებ მონაწილეობას. ეს არის თბილისი ვედინგ ფესტივალი, რომელიც გამართება ყოველწლიურად. მე ჯგუფი აკეთებს ამ ფესტივალს და ჩვენ გავერთიანდით და ძალიან საინტერესო ალიანსი გვაქვს და ძალიან საინტერესოდ ვითანაშრომებთ. ანუ მთელი დღის განმავლობაში იქნება ვარდების ბაღში საქორწილო თემა, იქნება ძალიან ბევრი კომპანია წარმოდგენილი, რომელსაც ბოლოს დააგვირგვინებს ჩემი ჩვენება. ფინალში უკვე გამოვა ცნობილი წყვილი, რომელიც ხელს მოაწერს. ეს მონაწილეები დიზაინერ თეო ოთარაშვილის სადედოფლო კაბებს მოირგებენ. მონაწილეებს შეიძლება ითქვას გაუმართლებს, რადგანაც დიზაინერის კოლექციაში სტანდარტული მინიმალისტური კაბების გარდა ზოგიერთი მოდელი საკმაოდ ავანგარდულია. ეპატაჟური კაბების შემქმნელი ქართველი დიზაინერი შემძლია ესე უწოდოთ, ან ეპატაჟური საქორწინო კაბების? საქართველოში რამდენად ყავს ესეთ კაბებს, გარდა იმისა, რომ ჩემნაირი გიჟი მომხმარებლების გარდა, ყავს თუ არა მომხმარებლები? შესაძლოა მსურველი ძალიან ბევრი იყო, მაგრამ ჯერჯერობით ქორწილში არავის არ ჩაუცვია ეს კაბები და ველოდებით რაღაცა, აი, ვინც გაბედავს ამას და ჩაიცმოს ქორწილში, იმიტომ რაღაცა ქართული ტრადიციები მაინც სხვანაირია და ჯერჯერობით უფრო არჩევენ ჩოხები, რომ ჩაიცვან ქორწილში, მაინც ქართული ტრადიციული სამოსია და ეს თავანგარდული სამოსი, ნახოთ, ველოდები ჯერჯერობით იქნება, ვინმე გაბედოს. რამდენი ინსპირაცია გამოიყენა ერთ კოლექციასთან? ყველაფერი ჰენდმეიდია, როგორც ვიცი, როგორც ფლოპ ინფორმაციას. მომდევნო ნაბიჯი უფრო მეტი ეპატაჟი ხო არ შეიძლება რომ იყოს? ჯერჯერობით არ ვიცი, ნახოთ, ეს ჩვენებისთვის ვემზადებით. ეხა ზოგი კაბა ჯერ ისევ დასასრულებელია, კიდე იდეაში მაქვს, მე მგონი ჩვენებისთვის დავასრულებს პატრულის ფორმებით, მინდა რომ გავაკეთო ესეთივე ავანგარდული საქორწინო კაბა და ნახოთ, იმედია მოვასწრებ იმის გაკეთებასაც. ეს ფოტოსესიები უკვე რამდენიმე კვირაა რეტროფოტო ატელიეში მიმდინარეობს. ცნობადი სახეები გარდა სადედოფლო კაბებისა უჩვეულო ატელიეში წარმოდგენილ ვინტაჟ კოლექციებს ირგებენ და გასულ საუკუნეებში მოგზაურობენ. Intense emotions overflowing. წლევანდელ სეზონზე პროექტის მონაწილეები მოირგებთ ეს უმშვენიერეს კაბებს, რომლის
შემქმნელიც გახლავთ თეო ოთარაშვილი. სანამ მე კამერის ობიექტივში გადავინაცვლებ, მინდა გითხრათ, რომ გოგონა, რომელიც ამ წუთებში დემეტრეს ობიექტივის წინ პოზირებს, წლევანდელ სეზონზე დედოფლის პროექტის წამყვანი გახლავთ, თათა ჯაში. დემეტრე, ორი წუთით უნდა მოგწყვიტო. რამდენად კმაყოფილი ხარ ცნობადი სახეების, ასე ვთქვათ, კამერასთან მუშაობით? ძალიან კმაყოფილი ვარ. მათ, ანუ იციან, როგორი მუშაონ კამერასთან და მათთან ურთიერთობაც, როგორც ანუ აპარატიდან, არამედ უშუალოდ ძალიან საინტერესოა. მე როგორი გოგო ვარ? შენ როგორც ყოველთვის ეპატაჟური. შენთან მუშაობა თითქმის ყველაზე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ხარ რაღაც ყველაზე გახსნილი და აი როგორ გითხრა, შენთან მინდება ყველანაირი იდეა და 5 საათი მინდა ვიმუშაო შენთან. აი ძალიან მალე მე ესეთი ეპატაჟური უმშვენიერესი კაფით, რომელსაც მილით არის დეტალები, ამშვენებს, ძალიან მალე ვიპოზიორებ მე შენთვის. ათა, როგორი წამყვანი იქნები? ისეთივე ეპატაჟური, როგორიც დღეს კაბაგ მოსავს, თუ უფრო სტანდარტული? შევასწავლე, რომ მაქსიმალურად გამორჩეული და ორიგინალური ვიყო. რა ვიცი, თვითონ პროექტი ძალიან საინტერესო არის და შესაბამისად წამყვანაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის. რამდენი სეზონი გამონაკლისი იქნება? ვერ გიხილავთ პოდიუმზე და იქნები მხოლოდ წამყვანი სამპულაში, ხო, სამწუხაროდ? სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ? საბედნიეროდ. მაგრამ ხო ძალიან მიხარია, რომ წამყვანი სამპლუაში ვარ, ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა, რადგანაც ახლა მოვეკიდე ამ საქმიანობას და ვნახოთ, როგორ წარმოძღვები შემაფასე შენ როგორც გამოცდილმა ჟურნალისტმა. მე შენ დიდი წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. წლევანდელ წელს პროექტში იღებს ერთ-ერთი ძალიან წარმატებული და უნიჭიერესი მსახიობი ქეთი ასათიანი მონაწილეობას. ქეთი, პირველია, მე მგონი, შენთვის პოდიუმი, ასე ვთქვათ, ხო? პირველი არ არის, ხათა შორის მეცხრე თვეში ვიყავი თავიდან, რომ მივიღე ესეთ ტიპის პროექტში მონაწილეობა, თუმცა ლიკასთან პირველი შეხვედრაა. მანან მანიას პროექტში შევხვდით და მაშინ გავიცანი ლიკა და შემომთავაზა ამ პროექტში მონაწილეობა და დავინტერესდი, იმიტომ რომ რაღაცა ჩემთვის რაღაცა ერთგვარი ექსპერიმენტია. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ საერთოდ პირველად ვისმევ ესეთ სამოს და არც ვაპირებ ჯერ გათხოვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი სამოსები აქვს თეოს და ვფიქრობ, რომ უნდა შეიძინონ ესეთი კაბები და ძალიან კმაყოფილი ვარ მოკლედ ამ გადაღებებით, იმიტომ რომ არის რაღაც უცხო საქართველოს რაღაც, ანუ არ ქონდა ესეთ რაღაცები და ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ესეთი გადაღებები, რაღაც რეტრო ძველებური გადაღება არის და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, თუნდაც სანახაობა ძალიან კარგი იქნება და შოუც. დედოფალი 2013 ვარდების ბაღში გამართება და თან წელს განსაკუთრებული სიახლით პროექტი მეიდან ჯგუფის თბილისი ვედინგ ფესტივალს შეუერთდა. წარმატებას უსურვებ თითოეულ მონაწილეს და მათ შორის საკუთარ თავსაც, წელს პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვარ. ამბობენ, უცლად ყოფნის დროს ჩვენი პატარა ყველაფერს შეიგრძნობს. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გემოვნებიან დედას აუცილებლად გემოვნებიანი პატარა შეეძინება. სულ ამ სეზონზე ვეხებოდი ჩვეულებრივი მოდის ტენდენციებს. დღევანდელ გაცემას კი დაუთმობ ყველასთვის საოცარი თვეების, ფეხმძიმობის მოდას და მის შემდგომ პერიოდს. ამ ყველაფერში კი დამეხმარება იტალიური ბრენდი პრენატალი. ვიყოთ სასარგებლოები დედებისთვის და ვზრუნავდეთ მათზე. ეს იტალიური ბრენდის პრენატალის ფილოსოფიაა, რომელმაც 50 წლის წინ მომავალი დედების ჯადოსნური თვეების, ფეხმძიმობის პერიოდის კომფორტულად გატარება და შემდგომ მათი პატარების განვითარება საკუთარ თავზე აიღო. პირველი მაღაზიები 1963 წელს მილანში და ბარსელონაში გახსნა. დღესდღეობით ის 473 მაღაზიას აერთიანებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Driving through the ocean breeze, listening to my favorite song.
პრენატალის თბილისურ მაღაზიაში წარმოდგენილია ორსულთათვის დაწყებული ყოველდღიური ლუქებით დამთავრებული გამოსასვლელი სამოსით. ფეხმძიმობის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანია კომფორტი. სწორედ ამიტომ პრენატალის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი სამოსში ხარისხთან ერთად ნაკერი გახლავთ. ბრენდს ასევე წარმოდგენილი აქვს მშობიარობისთვის აუცილებელი აქსესუარები, ერთჯერადი პერანგების და საცვლების სახით. ქალბატონი, ვეკა გახლავთ პრენატალის მაღაზიის მენეჯერი და უფრო უკეთ გაგვაცნობს მათი პროდუქციის ხარისხის შესახებ. მოგესალმებით, გამარჯობათ. ნებისმიერ დედა შეუძლია შემოგზანდეს ჩვენს მაღაზიაში და შეიძინოს დაწყებული საწოლებიდან დამთავრებული ტანსაცმელით, ბავშვის აქსესუარებით. ნებისმიერი, რაც კი ორსულობის პერიოდში და შემდგომ პერიოდში სჭირდება დედას, თავისუფლად შეიძინოს შეუძლია ჩვენს მაღაზიაში. ორსულების განყოფილება, სადაც ნებისმიერ ორსულს შეუძლია შემობრძანდეს და შეიძინოს თავისთვის სასურველი პროდუქცია. გვაქვს ანტიალერგიული კალგოტკები, ბანდაჟები, ანუ წარმოდგენილი გვაქვს აქ ორსულებისთვის. შეუძლია ნებისმიერი რამ შეარჩიოს თავისთვის. გვაქვს ძალიან კომფორტული ელასტიკები, ჯინსის შავლები, კომბინიზონები, რაც ნამდვილად ასე ვთქვათ თბილისში დეფიციტი არის, ჩვენს მაღაზიაში სრულად შეუძლიათ შემოგზანდნენ და შეიძინონ. ასევე გვაქვს უმაღლესი ხარისხის კალგოტკები, ფიუსკალტერები, რომელიც სპეციალურად ისეთი მასალით არის დამზადებული, არიწვევს ალერგიას, ანუ წონასთან ერთად იზრდება, ასე ვთქვათ, ელასტიური ანაჭერი და იზრდება. დალის kit kind განყოფილების დახმარებით თქვენი პატარები არ ჩამორჩებიან მოდას. აღნიშნულ კუთხეში 2-დან 8 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის წარმოდგენილია იტალიური ხარისხი და მოდის უახლოესი ტენდენციები. აღნიშნულ კუთხეში წარმოდგენილია 2-დან 8 წლამდე ბავშვებისთვის სამოსი. როგორც ხედავთ და როგორც ავღნიშნე, გემოვნებიან დედებს ყოველთვის გემოვნებიანი პატარები ყავთ. ნახეთ, აი ბავშვებმა თავისი გემოვნებით შეურჩიეს ბიჭს. ამ შემთხვევაში ერთი ბიჭი ყავს და გოგონებმა პატივისცეს და ასე ვთქვათ, ლუქი აურჩიეს. ანი პატარები აღნიშნულ კუთხეში არ ჩამორჩებიან დიდების მოდას. ტანსაცმლის და აქსესუარების გარდა მაღაზიაში ასევე წარმოდგენილია ბავშვის საწოლები, კომოდები, მანქანის სავარძლები და ეტლები. აღნიშნულ კუთხეში წარმოდგენილია თქვენი პატარებისთვის საოჯახო და არამხოლოდ საოჯახო აქსესუარების ფართო არჩევანი. თქვათ შორის, პრენატალის ხარისხიდან გამომდინარე, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ფასები საკმაოდ ხელმისაწვდომია. აღნიშნულ კუთხეში წარმოდგენილია საოცრებები თქვენი პატარებისთვის, საოცარი ახალ დაბადებული ჩვილებისთვის და არამხოლოდ 9-თვიანებისთვის. აქ წარმოდგენილია, თუ კი ნაადრევად შეგეძინათ პატარა ესეთი მცირე ზომის უსაყვარლესი პატარებისთვის განკუთვნილი სამოსია. თან ისეთი სამოსია წარმოდგენილი, რომელიც თქვენი პატარების განწყობაზეც ისრუნებს. ამ დეპარტამენტში გვაქვს 0-თვიდან წარმოდგენილი 36 თვის ჩათვლით ბავშვებისთვის ტანსაცმელი. მინდა ხაზი გაუსვა
თითეული ნაკერი, თითეული ასე ვთქვათ ქსოვილი, 100%-იანი კოტონით გათვლილი არის სპეციალურად ისე, რომ ბავშვის კანმა ისუნთქოს, ნაკერმა არ გაუღიზიანოს კანი. ანუ წინდებზე, ბოდეებზე, ჟაკეტებზე ეს ყველაფერი არის გათვალისწინებული თქვენი პატარისთვის. ნატალი თავის მომხმარებლებს ხშირად სხვადასხვა შემოთავაზებებით ანებივრებს. ამჟერად შეგძლიათ გააკეთოთ 50 ლარის ღირებულების შენაძენი და მიიღოთ 50%-იანი ფასდაკლება ფოტოსესიაზე კიკალა სტუდიო ფემილიში, რათა დააფიქსიროთ ცხოვრების ჯადოსნური მომენტები. და ეს ყველაფერი არ არის ძვირფასო დედიკოებო. 9 ნოემბერს ბრენდის იუბილესთან დაკავშირებით თბილისურ მაღაზიაში თქვენ და თქვენს პატარებს ელით 15%-იანი ფასდაკლება. უამრავი სიურპრიზი. აჩუქეთ თქვენ პატარებს დაუვიწყარი დღე პრენატალისთან ერთად. კარგად დაიმახსოვრეთ თარიღი 9 ნოემბერი.